გამარჯობა, მე ჰიტა ვარ და მე 160 IQ მაქვს. მეგონა ცხოვრებაში ყველაფერი ნანახი მქონდა, მაგრამ არა, შევსდი. ეს კლიკბეიტი იყო. დღევანდელ ვიდეოში ვუყურებთ ვიდეოებს, რომელსაც საქართველოს რეგიონიდან აქვს ბევრი ნახვა. მე როგორც YouTuber-ს ეს ძალიან მაინტერესებს და თქვენთან ერთად სიამოვნებით დავათვალიერებდი და თან დავარიერთოთ. მანამდე კი გეტყვით, რომ ჩემი არხის მთავარი პარტნიორია საქართველოს ბანკი. ნუ წუწუნებ უიღლო ვარო, მე და ჩემი იღბალი. Oi. არა ეს მართლა უიღლობის ერთ-ერთი ტოპ ლეველია, მაგრამ რა ჭირს თვითონ? ამას ვერ ხდება. გადახვეწილია ტიპი. ტიპი იტენება. ეს Balenciaga-ს ახალი ყვითელი $1790 ჩანთა, რომელიც არის 10 თეთრიანი პარკი. კაცის ნახმარით რუსები რომ ქალის კაბა იყო და $500 ეგ მაინც ყველაზე ტოპია. ასეთ ბევრი ვიდეოები ხდება და ანუ აი რა ხდება სხვათა შორის გლობალურ ინტერნეტში და ბევრი ნახვები აქვს. F1-ზე რო ვიღებ ვიდეოს და რომ გეუბნებით 1-2 თვია უკვე. თქვენი რჩევა მჭირდება. ან კი ვიცი რომ ისეთი ვიდეო იქნება, რომ ჩემ არხზე შეიძლება ყველაზე ნახვადი იყოს და ბევრი გამოწერები მომიწარნოს და ბევრი ნახვები და ეგეთი ამბები, მაგრამ ისეთ რაღაცებზე უნდა ვილაპარაკო, რასაც არ ამგონია ვინც მოისმენს იმაზე კარგი გავლენა ქონდეს. მეორეს მხრივ ყველა ტელევიზიაში ვისაუბრის მაგაზე საქართველოშიც და გლობალურადაც YouTube-ზე ბევრმა ადამიანმა გადაიღო მაგასთან დაკავშირებით ვიდეოები და თითქმის უკვე ვისაც ნახი უნდა ქონდეს და მონასმენი აქვს საზიწყობა რაღაცეები, სადაც მოსმენილი აქვს, მაგრამ მე კიდე ისეთები აღმოაჩინე, ვერ ხვდები ღირს თუ არა მაგის მოსმენა საერთოდ ადამიანებისთვის და ექნება თუ არა კარგი გავლენა. კარგი გავლენა აუცილებლად არ ექნება. მეორეს მხრივ ჯობია რომ არიცოდე, რომ ეგეთი რაღაც არსებობს და ჯობია ისე გაატარო ცხოვრება. მესამეს მხრივ თუ იცი რომ თუ ეგეთი რაღაცა ხდება და რომ იცი რომ არსებობს, იქნებ უფრო გაგაძლიეროს მაგა. ხო და ამ ფიქრებში ვარ. მოდი მირჩიეთ თქვენ. ამ ვიდეოს კომენტარებში რასაც დაწერთ, ღირს თუ არა გადავიღო, მაგის მიხედვით გადავწყვიტო. იმიტომ რომ მე რა ინფორმაციებს მოვიძიე და ვიპოვე, ვისაც მოუყევი, ყველა ცუდად გახდა. ჩემ მეგობრებს ამდენივეს მოუყევი, რომ ეს გამიზომა, ასე ვთქვათ, რა ვიდეო გამოვიდოდა და ყველა ცუდად გახდა და ყველა მირჩია რომ არ გადავიღო. იმდენად მძიმეა. ვერაც შეხვდებოდათ ამ თემაზე და ასეც იმისაც გონიათ ეგ ყველაფერი შეიძლება 5% იყოს მხოლოდ. ხო და რაც უფრო მეტი რამე გავიგე ამ თემაზე, მით უფრო გადამინდა ვიდეოთ მაგის ქცევა. ვფიქრობ იცით რომ ისეთ რაღაცეებია რომ ადამიანს რომელსაც მე მოუყვები მაგას, ვინც ვიცი რომ მენტალურად ძლიერია და ყველაფერი ეყოფა იმისთვის რომ ეგ ინფორმაცია სწორად გაიაზროს, იმათთვის ეგ ვიდეო კარგი იქნება. მაგრამ მე რომ ინტერნეტში დავდებ, ხო ვერ ვაკონტროლებ ვინ ნახავს. შეიძლება ვიღაცა სუსტმა ადამიანმა ნახოს, ან ბავშვმა ნახოს. +18-იც რო დაადო, მაინც აზრი არ აქვს. ბავშვებს მას შეიძლება მაინც ნახო. ან ისეთი რაღაცებია რომ მოისმენ შეიძლება ვეღარ დაიძინო 1-2 დღე. და ეგეთი ცუდი გავლენა თუ ექნება ვინმე ადამიანზე, ეგ ნახვები არაფრად არ მეღირს. არამედ მოვიფიქრებ ვიდეოს და ნახვებს სხვა რაღაციდანაც მოვაგროვებ. ეგ პრობლემა საერთოდ არ არის. ხო და ამ ვიდეოს კომენტარებში გულდასმით წავიკითხავ ყველას და ვინც ჩემი ეს დიდი ხნის მაყურებელი ხართ და კონტექსტს კარგად ხვდებით ყველაფრისას, თქვენ რჩევას მოვისმენ და შევაჯამებ მე ბოლოს. Tom გვიხახუნება ხოლმე ისე როგორც ვიდეოში ხედავთ. გვეფერება? არა. ნუტრიმაქსის რუბრიკა. საქმე ისაა რომ ფისო ასე ტერიტორიას ნიშნავს პატრონზე. თავისი სუმის გადაცემას ცდილობს. მოდ უბრალოდ რაც აქვს იმ სუნის კი არა. კონკრეტული სურნელის. ლოყებზე, შუბლზე და ტანზე მას აქვს სურნელოვანი ჯირკვლები. ხო და ასე მჭიდრო ხახუნით ზედ გაფრქვევთ. მაგრამ პატრონი ამ სუნს ვერ გრძნობს. აი სხვა კატები თავისუფლად გრძნობენ. აუ ესე იგი კატარო გეფერება ლოყით, სხვა კატებისთვის გნიშნავს როგორც მისი ტერიტორიის ნაწილი. Oh my god. ლუნა მოდი მომნიშნიავა? Hey ლუნა. აბა შენი ტერიტორია სად არის? შევე კამერას. Tadi ხა მე რა ვითამაშოთ. არ გასტარტო ბიჭო, არ გასტარტო, რა საკეთებ? შენ სამეცადინოდ
თან ვერ თამაშობ, ხო ხედავ 80 წელიწადზე როგორ გინდა ეს პრო გეიმპლეი დადო, ხო არ მეღადავებ. წამოდი შიშველი ძაღლების კარც მოგცემ და ის დაათვალე. არ გასტარტულია ხო? ეს ბრაზილიანი ძაღლები ძალიან საყვარლები არის. სამდისმე დაფიქრებულ ხარ თუ რატომ არ შეუძლია რობოტს უბრალოდ დააჭიროს ამ მარტივ ვერიფიკაციაზე, სადაც ამტკიცებს რომ იგი რობოტი არ არის. ამავდროულად ეს ადვილი პროცესი არის. რაღაცა საიტზე შედიხარ და რო გიგდებს რომ I am not robot. მაგას იცით რატომ გიგდებს? თუ დააწვევი რომ რობოტი ხარ, AI მიხვდება რომ თავისი ოჯახის წევრი იპოვა და AI თავისი ოჯახის წევრს ეძებს. გაკეთებად წესით რობოტს არ უნდა გაუჭირდეს, თუმცა ამის პასუხი უფრო საინტერესო და ლოგიკურია. როცა ბოტი ამძრავებს მაუსს, ის იღებს ერთ სწორ და კონკრეტულ ტრაექტორიას, მაგრამ ჩვენ ადამიანები ასე უბრალოდ არასდროს არ ვშვებით. ჩვენ ვამოძრავებთ მაუსს ქაოტურად, არაზუსტად და ბუნებრივად. ამიტომაც ეს მარტივი ვერიფიკაცია შენს ინტელექტს კი არ ამოწმებს, არამედ ზომავს ამ პატარა სენსორი თუ რამდენად ადამიანი ხარ. კარგი ახსნა იყო. კიდე ასეთი ახსნა მომისმენია, რომ I am not robot ხო არ ერთი კლიკი, მაგრამ კიდე ხო არის რომ მაგალითად გეუბნება მონიშნე ველოსიპედები ან თვითმფრინავები. და ამას რომ მილიონობით ადამიანს უგდებს დღეში. ეს იყო AI სავარჯიშო, ამოეცნო პატერნი როგორ მუშაობს ადამიანის გონება. ანუ რაზე ფიქრობენ ადამიანები, თუ რა არის მაგალითად ველოსიპედი, ან რა არის თვითმფრინავი. და ჩვენ რომ ამას გვიგდებს საიტზე შესასვლელად, სინამდვილეში AI-ის გაწვრთნაში ვიღებდით მონაწილეობას მთელი ეს წლები. Yo, Kaka, can you do this? ძალიან დებილია და ძალიან საყვარელია სპიდი. კაკას ეუბნება ისე თუ იზამო. Can you do that? Okay, all right. Okay. გურწპელად გაუსწორდა რომ კაკამ გააკეთა. Okay, all right. Okay. მეგონი კაკა არ იცის ვინ არის. ორი ბურთით რო კენწლიდა ადრე ვიდეოში. თევს რო ეკითხები, იცი თუ არა ცურვა ეგეთ რაღაცა. Allahu Akbar! ეს კვარა გაარტყა ჰედშოტი, აურა დაასვა, კვარა ხარისთვალა. კაუნტერის თამაში უყვარს ეთყობა. ეგრე ჰედშოტებს არტყავს. ერთი სურვილი რომ გქონდეს, რაც ისურვებდი. ვისურვებდი რომ უსასრულო მქონდეს. რა? სურვილი? ანუ უსასრულო ეგრე ეგრე არა და რავი ნაყინი წავდი ბავშვი მეკიდე. ეგრე არა რა კიდევ გაწიხლა შუა გზაზე ბავშვი რა იყო რა. ნაყინი წავდი კაი კომენტარი იყო. საერთოდ ვიდეო. მაგრამ მართლა უცნაურია სურვილი რომ და ისურო რაღაცა და უნთან თავის წესები რო აქვს რომ აი მაგას ვერ ისურვებ. როგორ ჯინზი არის. სამი სურვილს გისრულებს, მაგრამ იმას ვერ ეტყვი რომ უსასრულო მქონდეს. იან ვიდეოში რო იყო იქო ძალიან მაგარი. ვიც რომ ეკითხებიან ოქროს თევზი რომ დაიჭირო რა სურვილს თხოვდიო და BMW და F1 2016-იანი რესტაილინგი დაბალი გარბენით რო არ მაწვალოსო. კიდევ პირველ შეხედებ ხალი იმისია რომ უწინო. ეს ვიდეო არ ბერდება. სოსომ გადმოყარა ჩუსტები ეგრევე. სოსო რაღაცა ძალიან საყვარელი კაცია. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ესე სიმდიდრე და ფუფუნება და ეს ლაქშერი რაღაცეები ან ძალიან უხდება, ან ძალიან არ უხდებოდა. სოსო ისეთი კაცია, რომ აი ძალიან უხდება. ეს ბუგატი და ლამბორჯინი და რაღაცა იგლეველი უხდება ძალიან. მე კიდე იქ ვინც მანქანას დააპარკინგებს $1,500 უნდა ჩაუგუჭოს. ცოდი, რომ შენი ამ ქვეყნად გაჩენის შანსი მათემატიკურად 0-ის ტოლია. იმისთვის რომ შენ ახლა აქ იყო, შენი წინაპრების უწყვეტ ჯაჭვს 300,000 წლის განმავლობაში უნდა გადაერჩინა თავი. შენს წინაპრებს უნდა გადაელახათ ომები, ეპიდემიები და შიმშილი. ყოველ მათგანს უნდა შეხვედრო და სწორედ ის ერთადერთი ადამიანი, ვისაც შეხვდა. მეცნიერებმა გამოთვალეს, რომ შენი არსებობის ალბათობა არის 1/10 ხარისხად 2 მილიონზე. წარმოიდგინე. ეს იგივეა, რომ 2 მილიონმა ადამიანმა ერთდროულად გააგოროს კამათელი და აბსოლუტურად ყველას ამოუვიდეს 6-იანი. ეს შეუძლებელია. მაგრამ შენ აქ ხარ. სამყარო მილიონობით წელი შრომობდა, რომ შენთვის ეს ერთი შანსი მოეცა. შენ ხარ გამარჯვებული სერიის კულმინაცია, რომელიც სიცოცხლის დასაბამიდან დაიწყო. და ამის შემდეგ შენ მაინც ელოდები შესაფერის მომენტს.
მაინც გგონია, რომ შენი შიში იმაზე დიდია, ვიდრე ეს მილიონწლიანი გამარჯვება? სამყარომ ყველაფერი გააკეთა შენი გაჩენისთვის. ახლა შენი ჯერია დაამტკიცო, რომ ეს შანსი ტყუილად არ მიგიღია. საინტერესო იყო ეს დაკვირვება. ეს ისეთი რაღაცა, რაზეც თითოეული თქვენგანი და ყოველი ადამიანი საერთოდ ცხოვრებაში ერთხელ მაინც უნდა დაფიქრდეს. თქვენ მშობლები ორი ადამიანი რო ერთმანეთს შეხვდა, იმ მილიარდობით შანსიდან მაინც და მაინც თქვენ გაჩნდით ისეთი როგორც გაჩნდით. ეს რო უკვე მათემატიკაში გადაიტანო ხო, ეს ხო მართლა ფაქტობრივად ნულის ტოლია. მაგრამ ამას რო დაუმატო თქვენი წინაპრების შეხვედრის ალბათობაც, ამას რომ დაუმატო თვითონ ადამიანის გენეტიკის ისე განვითარება როგორც განვითარდა, სამყაროს ამ ნაწილში თითოეული გრადუსი როგორ დაждდა კოსმოლოგიური სივრციდან დაწყებული ადამიანამდე, მე ამ ადამიანებს შორის ისე გადანაწილება ტერიტორიების, გენეტიკის და რაღაცეების, თქვენ პაპუამდე და ბიბიამდე მოვიდა შემდეგ მშობლებამდე და ეს ყველაფერი კარგად რომ გააცნობიეროთ, რამდენად სიგიჟეა. თქვენი მშობლები უბრალოდ არსებულიყვნენ. თქვენი მშობლებიდან მერე კიდე თქვენ რომ გაჩენილიყავით, ცოტა ისე კლიკბეითურად ვიტყვით, თქვენი არსებობა რომ ნულის ტოლია ალბათობით. ეს სიმართლეა. თქვენ რომ დაიბადეთ და ეხლა რომ უსვენთ ამ ვიდეოს და რომ აზროვნებთ, ანუ თქვენი არსებობა უკვე სასწაულია და თქვენი არსებობა რომ სასწაულია, ამ სასწაულს თავისებურად გააზრება ჭირდება და დაფასება და მადლიერება. ჩვენ ადამიანებმა ბევრი რამე არ ვიცით ამ სამყაროზე. ძალიან ცოტა რამე ვიცით, მაგრამ რაც უეჭველი ვიცით, ეგ უეჭველი ცოდნები უნდა გავითვალისწინოთ მაინც. მაგალითად, ერთ-ერთი უეჭველი ცოდნა არის, რომ ჩვენს აზროვნებას, ფიქრებს და ჩვენს სიტყვას აქვს ძალა. რომ თუ მადლიერები ვიქნებით, ზოგადად ამ სამყაროს მიმართ, ყველა ადამიანის მიმართ, ყველა ცოცხალი არსების მიმართ და საერთოდ ყველაფრის მიმართ, გარეთ რაც არსებობს, ის ყველაფერი ჩვენს მიმართ მადლიერებით და კეთილგანწყობით იცვლება. მე ამის ჯერა, შეიძლება თქვენც გჯერათ. ვისაც არ გჯერათ, დააკვირდით მაგას და მე თქვენ დაიჯერებთ ალბათ. და ესეთი ფუნდამენტური რაღაცეები აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ცხოვრებაში. თუ შეძლოთ რომ თქვენი თავი გამოიჭიროთ ბოღმაში ვიღაცის მიმართ, შურში ვიღაცის მიმართ, ეს ყველაფერი ამოძირკოთ თქვენი თავიდან და ეს ყველაფერი მადლიერებით და კეთილის სურვილით ხვების მიმართ ჩაანაცვლოთ. მე მჯერა რომ ეგრევე იგრძნობთ როგორ კეთილგანეწყობა სამყარო და გარე რაღაცეები თქვენს მიმართ კარგად. ესეთი გადახვევა ცოტათი გავაკეთოთ, იმიტომ რომ მე არ მითხრათ რომ ეს ვიდეოების რეაქცია და რაღაცეები ბანძი კონტენტია. იმიტომ რომ მე იმ იდეოლოგიის მომხრე ვარ, რომ კონტენტი საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი. იუთუბერებსაც არ უყურებთ იმის მიხედვით, ვის როგორი კონტენტი აქვს. თუ ცოტა სიღრმისეულად შევხედავთ. ჩვენ უყურებთ იმის მიხედვით, რომელი ადამიანი გვევასება. რატომ რომელიმე იუთუბერი მევასება, მისი გადაღებული ყველანაირი ვიდეო მაინტერესებს და მევასება, იმიტომ რომ ის ადამიანია საინტერესო თვითონ. რასაც არ უნდა აკეთებდეს და განსაკუთრებით ისეთ მდგომარეობაში, როცა რაღაცას არ რეაქცებს, რადგან რაღაცაზე რეაქციის გამოხატვის დროს ყველაზე მეტად ხვდებით ის ადამიანი როგორია სინამდვილეში, რას ფიქრობს, რითი აქვს გონებას სავსე და მისი გაცნობისთვის იდეალური საშუალება. ახლა გეტყვით ასეთ საინტერესო რამის. დიდი ალბათობით გეცოდინებათ, რომ სკოლებში არის თამაში ტრივია. ახალი სეზონიდან უკვე მოსწავლეებს შეგიძლიათ თქვენი სკოლა დაამატოთ. ტრივია არის სახალისო და შემეცნებითი თამაში, სადაც მოსწავლეები აგროვებენ ყოველდღე კითხვებზე პასუხის გაცემით ვარსკვლავებს და მონეტებს. მონეტების გაცვლა ტრივიას მარკეტში შეგიძლიათ სხვადასხვა ძალიან კარგ პრიზებზე. მაგალითად, საქართველოს ფეხბურთის მატჩის ბილეთებზე და კიდევ სხვადასხვა საჩუქრებზე. ახალი სეზონი დაიწყო ახლა აპრილიდან. და როგორც გითხარით, ამ ახალი სეზონიდან მოსწავლეებს თქვენი სკოლის დამატება შეგიძლიათ და თქვენს მეგობრებთან ერთად ასპარეზობა. ამიტომ შეგიძლიათ თქვენი მეგობრებით ჩართოთ ტრივიაში. და მთელი საქართველოს მასშტაბით ტოპ 10 სკოლა გამოჩნდება ლიდერბორდში. თუ სკოლაფის აპლიკაცია ჯერ არ გაქვთ, ლინკს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში და გადმოიწერეთ. თუ შენ გაქვს და შენ მეგობარს არ აქვს, ტრივიაში შენს უნიკალურ კოდს იპოვნი, რომელთაც შენს მეგობარს დაეხმარები რეგისტრაციაში და შენ ამით 5 მონეტას მიიღებ. ჯამში ასე შეგიძლიათ 25 მონეტა დააგროვოთ. თან შეგიძლიათ საინტერესო შემეცნებით კითხვებს უპასუხოთ, თან თქვენს მეგობრებთან ერთად, თან თქვენი სკოლაც დააწინაუროთ და თან პრიზებიც მოიგოთ და მე მგონი მაგარია. ეს რომ ნახე ძალიან გამიკვირდა, იცით? და მეგონა რომ სულ სხვადასხვანაირად იყო. ამ ორი ემოციიდან რომელი გონიათ რომ კატის სანადირო მიმიკა და მდგომარეობაა. ანუ ერთი არის სანადირო მდგომარეობა, სადაც 100%-ით კონცენტრირებულია და ცხვრებლის დაჭერაზეა ორიენტირებული და საბრძოლო რეჟიმშია. მეორე არის საფრთხეს რომ ვერ გრძნობს საერთოდ და მოდუმებულია და აი ჭირავს. როდესაც ჩემი კატა ამ სახით იყო, სულ მეგონა რომ ეგრე საბრძოლო მდგომარეობაში იყო. მე რაღაც ვიდეოში ვნახე რომ პირიქით არის. როცა ეს სახე აქვს, 100%-ით მოდუმებულია და ნებირობს. ამ სახით არის მონადირე მდგომარეობაში. თუ რაღაცა საბრძოლი აქვს, ან რაღაცა სხვა ცხოველი დაინახა, მწერი დაინახა. ძალიან უცნაურია რა. თითქოს აქ რაღაცა საყვარელი და ისეთი სახე რომ თამაში უნდა და აქ პირიქით.
Holy shit. Oh my god. ღმერთო ჩემო. მაგრამ მეოსება ჩემი მანქანა. ვაუ, ჩემი მანქანა აწყეს რაღაცა თამაში. ვაუ, რა ლამაზია. მადლობა. წეღარ მოდიოდი თქვენთან და წარმოგიდგენია კიბეზე ვიდექი და კიბე თვითონ მოდიოდი ხო? ნუ კაცი ასეთი ფრაზები TikTok-ზე ძალიან ვაირალ ხდება და ტრენდები ხდება. ამ კაც ლექციებს მე უსმენდი რამდენიმე წლის წინ, საინტერესო რაღაცებს ლაპარაკობდა. მე ცოტა რაღაცნაირი ხმა, მაგრამ გაციებული გახდით. როგორც იქნა ჩამოვედით ქუთაისში და ეხლა ვიმყოფები ბუხაიძის 59 ნომერში, სადაც არის უგემრიელესი ადგილი. ეხლა ზედავფერთ იცით? სად გაქრა სელფის ჯოხი? აი ეხლა ეს ვიდეო რო შემხედროდა, ჩემი დარჩენილი ცხოვრება ისე წარიმართებოდა, რომ სელფის ჯოხი არ გამახსენდებოდა საერთოდ. არა და რამდენიმე წლის წინ იყო პერიოდი, როცა სელფის ჯოხები შემოვიდა, ისეთი პოპულარული იყო, რომ თითქმის ყველას ჯიბეში ეგდო ერთი სელფის ჯოხი და თუ სადმე მიდიოდი და სელფის ჯოხი არ მიქონდა, არ იყავი კარგი ადამიანი. და არსებობდა სელფის ჯოხების ნაირსახეობები და ერთ ადამიანს რამდენიმე ჰქონდა ხოლმე. აი სპინერი რო ძალიან პოპულარული გახდა. სპინერი ვიცი იყო სელფის ჯოხიც, მაგრამ რატო დაივიწყა ყველამ? ასეთი უარგისინებთი გამოდგა სელფის ჯოხი? ვინმე არსებობს ისეთი, ვინც ამ ვიდეოს უყურებს, რომ სელფის ჯოხი კიდე გაქვთ, იყენებს რამეში? მაგათ წესით კაია ეს აწევ. აღლიდან გადაიღებს ელს ბევრი ადამიანი გამოჩნდება. იუთუბერობაში წესით კაი უნდა იყოს, მაგრამ მობილური წინაკამერით არავინ არ იღებს. იცი ვინ არის ეს ქალი? ალბათ დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე იღბლიანი ადამიანია. რადგანაც აფეთქებული თვითმფრინავიდან 10000 მეტრის სიმაღლიდან ჩამოვარდა. თოვლიან მთაზე დაეცა და გადარჩა. ვესნა ვულოვიჩი დღემდე გინესის რეკორდსმენია. პარაშუტის გარეშე ყველაზე ის ძალიან საინტერესო ფაქტია. ამაზე დიდი მაინდ-ბლოუ მქონდა მე 1-2-3 წლის წინ ალბათ. არ ვიცი ვიდეოში მოგიყევით თუ არა, მაგრამ ძალიან სხვანაირად წარმომედგინა და სხვანაირად აღმოჩნდა. ანუ ეს ქალი გადმოვარდა თვითმფრინავიდან 10000 მეტრიდან. 10000 მეტრი არის 10 კილომეტრი. 10 კილომეტრიდან გადმოვარდა ციდან და გადარჩა. ხო და სანამ მე გავიაზრებდი როგორ მოქმედებს ვარდნა, მანამდე მეგონა რომ ეგეთი რაღაცები შეუძლებელი იქნებოდა. სინამდვილეში შეუძლებელი არ არის. აი მეგონა რომ მაგალითად თვითმფრინავიდან, რატომ მეგონა ისე არ ვიცი, მაგრამ თუ თვითმფრინავიდან მონეტას გადმოვაგდებ, ეს მონეტა სიჩქარეს აკრიბავს და ვისაც დაეცემა თავს გაუხვრიტავს ყოველს. მაგრამ სინამდვილეში ეგრე არ არის. როცა რაღაცა ციდან ვარდება, ჰაერის წინააღმდეგობა რაღაცა სიჩქარეზე მისი მასის შესაბამისად აბალანსებს. მაგალითად, მე 20 სართულიდან გადმოვაგდებ მონეტას თუ თვითმფრინავიდან, ქვემოთ ადამიანს რომ დაეცეს, ერთ და იგივენაირად ეთკინება. ეგრე არის ადამიანზეც. ადამიანზე შეიძლება ცოტა მეტი სართული დაჭერდეს. ძალიან ჩქარაც რომ გადმოვაგდო ადამიანი, ძალიან ესე რომ ისრო დიდი ძალით ციდან. სიჩქარეს კი არ აკრიბავს, ანუ მისი მასის და ფორმის შესაბამისად ჰაერში სისწრაფე დაბალანსდება. მაგალითად, ესე თუ გაიჭიმა ადამიანი და თავით წამოვიდა პირდაპირ მაქსიმალური სიჩქარე არის დაახლოებით 350 კმ/სთ. ისი აკრება შეუძლიათ. თუ ესე ხელები გაშალა და ესე ყალათ მოფრინავს, მაშინ დაახლოებით 180-200 კმ/სთ ჩამოვარდება. დაახლოებით 100 კილოიანი ადამიანი. რომ წარმოვიდგინოთ ეხლა 180 კმ/სთ რომ ჩამოვარდები, ალბათ ყველაფერი მოგწყდება, მაგრამ რაღაცა თეორიული შანსი გადარჩენის მაინც არსებობს, გაშინა რაზე დაეცემი. თუ მიწაზე დაეცე ესე, მაშინ უეჭველი მოგდები. თოვლმა შეიძლება ცოტა დააბალანსოს. ყველაზე კარგი იქნება თუ ესე დავარდები. დაღმართზე თუ დავარდები და მე ჩაგორდები. შეიძლება ქვიშა კარგი იყოს, ყველაზე ცუდი იქნება წყალი. წყალზე ალბათ მიწაზე დიდი შანსი იქნება რომ მოგდე. წყალზე რო დავარდე ვიდრე მიწაზე, იმიტომ რომ წყალზე როცა სწრაფად პეტაკები ყველაზე მკვრივი არის. ალბათ ხეებზე და ფოთლებზე რო ცოტა შეამსო ბუქოს და მე კიდე დაღმართზე ჩაგორდეს, მაგ შემთხვევაში შეიძლება გადარჩენის შანსი ცოტათი იზრდებოდეს. მოკლედ რომ მიცოდეთ უპარაშუტოდ გადამხტარი ადამიანი თვითმფრინავიდან, გაშინა პოზაში მოფრინავს, გაშინა რაზე დაეცემა და არის შანსი რომ გადარჩეს. შენ სახელს თუ გამოვიცნობ კრისპის გაჩქებ. კარგი. ალექსანდრე. არა, კაი, აბა ეხლა უნდა მიმანიშნო. მზე იწყება. მზე. მაქსიმე. ეს კათმის მიმი ძალიან სასაცილოა. ძალიან მეცინდება. მე თუ გამოვიცნობ ახლა შენ სახელს, ვინც ამ ვიდეოს უყურებ, ამ ვიდეოს აუცილებლად დაალაიქებ და გააზიარებ. სასახელი ქვია, სასახელი ქვია. შენ ქვია ბეკა. თუ ბეკა ქვია აზიარებ ამ ვიდეოს, სადაც გინდა. თუ თქვენი სახელი ვერ გამოვიცანი, დააკომენტარეთ თქვენი სახელი და ვეცდები მომდევნო ვიდეოში გამოვიცნო. როგორი ინგეიჯმენტის გასვლა მოვიფიქრე, როგორი გენიოსი ვარ, ვაუ რა მაგარი ვარ.